Ალოობა დედოფლის წყაროში. Მუნიციპალიტეტში ქერის აღება თითქმის დასრულდა. Ახლა აქტიურად მიმდინარეობს ხორბლის მოსავლის დაბინავება. პურის ბეღლად წოდებულ მხარეში წელს საკმაოდ კარგი მოსავალია. Ალოობის პროცესში ათობით მძიმე ტექნიკაა ჩართული. Ეხლა ამ ეტაპისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქერის ნათესების ალბათ 70%-ზე მეტი უკვე დაბინავებულია, აღებული არის. რაც შეეხება ხორბალს, ის ეხლა იწყება და დაახლოებით 5% იქნება ხორბლის მთლიანი რაოდენობის აღებული. რაც შეეხება სახელმწიფო ხელშეწყობას, ძალიან აქტიურად და კარგად მიმდინარეობს ეს საკითხი. ბოლო 3 წელია, ეს სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ არანაირი პრობლემა უკვე ამღებ კომბაინებთან, ტექნიკასთან დაკავშირებით არ არის. ეს გამოიწვია იმან, რომ სახელმწიფომ სხვადასხვა პროგრამებით და პროექტებით ხელი შეუწყო და ძალზედ გაიზარდა კერძო კომბაინების რაოდენობა, მოგეხსენებათ გრანტებს გასცემდა სახელმწიფო და ძალიან ბევრმა ფერმერმა, როგორც საკუთარი მოხმარებისთვის, ასევე კომერციული მიზნისთვის შემოიტანა ახალი კომბაინები და წელს ისე როგორც გასულ 2 წელიწადს კომბაინის ნაკლებობა არ არსებობს, მიმდინარეობს ალოობის პროცესი, ასევე სხვადასხვა IAP-ისესხებით და სხვადასხვა პროგრამებით, რომელიც ქონდა სახელმწიფოს დედოფლის წყაროში, ძალზედ გაიზარდა შემნახველი მეურნეობების რაოდენობა და მოსავალი, რომელიც ღვთისწყალობით კარგი არის, საშუალო მოსავლიანობა, საშუალო და ოდნავ მაღალი არის, ჯერჯერობით რასაც უყურებთ, დაბინავების პრობლემა არ არის, ვისაც სურვილი აქვს მცირე რაოდენობა ადგილზე ვეყიდის, მაგრამ ძირითადი ნაწილის დაბინავება ხდება სასაწყობო მეურნეობის